დღეს წითელი პარასკევია, დიდი მარხვის ყველაზე მძიმე დღე. ტაძრებში წირვა არ აღესრულება, რადგან ადამიანთა ცოდვებისგან გამოსასხსენელად უფალმა საკუთარი თავი მსხვერპლად შესწირა. დიდი პარასკევის სერობა მაცხოვრის ჯვრიდან გარდამოხსნასა და დასაფლავებას ეძღვნება. ეკლესიებში მსახურების დაწყებამდე ტაძრის შუაგულში მზადდება ამაღლებული ყვავილებით მორთული სადგამი. საკურთხეველში კი დააბრძანებენ გარდამოხსნას საგანგებოდ მოხატულ დიდ ქსოვილს, რომელზეც საფლავში ჩასვენებული მაცხოვარია ამოქარგული. საგალობლები, რომლებიც ამ დროს იგალობება იესო ქრისტეს ვნებასა და ჯვარცმას ასახავს. გარდამოხსნა სიმბოლურად ტაძრის შუაგულში სამი დღის განმავლობაში რჩება. დიდი პარასკევი მთელი წლის განმავლობაში ყველაზე მძიმე მარხვის დღეა და მოძღვრის კურთხევით მორწმუნეების ნაწილი მთელი დღის განმავლობაში არაფერს იღებს, ზოგი კი მხოლოდ პურზე და წყალზეა. ამ დღეს სიმბოლურად კვერცხი წითლად იღებება. აღესრულება მსხვრის სახურება, როდესაც საკურთხევლიდან გამოაბრძანებენ გარდამოხსნას და დააბრძანებენ შუა ტაძარში. ეს არის სიმბოლო ჯვარცმისგან, ქრისტეს ჯვარცმიდან გარდამოხსნისა და დასვენებისა და შემოსვლისა და საფლავში წაღებისა. წითელი ფერი მოგეხსენებათ, ქრისტეს სისხლის სიმბოლო არის. თავად კვერცხი, ეს არის მარადიულობის სიმბოლო, რახანაც იგი მრგვალია და გარდამოცემით ჩვენ ვიცით, რომ როდესაც მარია მაგდალინელი შედის იმპერატორთან, მას კვერცხი მიაქვს და გადასცემს და ეუბნება, რომ აიო ქრისტე მკვდრეთით აღდგაო. იმპერატორი პასუხობს, რომ როგორც ეს კვერცხი ახლავ გაწითელდა, ისე აღდგა კვერცხით ქრისტეო და ამ დროს კვერცხი სასწაულებრივად ნამდვილად გაწითელდება და აქედან გამომდინარე ეს სიმბოლო არის ჩვენში გადმოტანილი.